ადრეული განათლება ითხოვს შეწყდეს ძალადობას. სწორედ ამ შინაარსის ბანერით მოვიდნენ ადრეული განათლების სფეროს წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტის წინ და აცხადებენ, რომ არ უნდათ რომ მათმა ბავშვებმა იცხოვრონ ისეთ ქვეყანაში, სადაც იქნება რუსული კანონები და ქვეყანაში, სადაც პოლიცია ძალადობს ადამიანებზე. რაოდენ არ უნდა ჰქონდეს ქართულ ოცნებას სურვილი, რომ მაგალითად ბაღის აღმზრდელები გამოიყენოს პოლიტიკური მიზნებისთვის. დღეს ახლა სწორედ აქ საქართველოს პარლამენტის წინ დგანან ბაღის აღმზრდელები, მათ შორის რომლებიც პროტესტებენ ქართული ოცნების პოლიტიკას და ბუნებრივი არის აცხადებენ, რომ მათ სურთ რომ პოლიტიკური პატიმრები გათავისუფლდნენ და სურთ ბუნებრივია რომ ქვეყანაში ახალი არჩევნები დაინიშნოს. არ მოვყაროთ ბავშვებს მომავალი, არ დავაბრუნოთ წარსულში. სახელმწიფოს დაიბრუნოს თავისი სახე. პოლიციელი გავდეს პოლიციას. ჩვენ ვასწავლით ბაღებში, რომ პოლიციელი არის ის, ვინც გვეხმარება, ის, ვინც არის ჩვენთან ერთად. უნდა მივმართოთ და ბავშვები გვეკითხებიან, რომ რა ხდება? რობოკოპი რა არსება? ადამიანია? და ეს შეკითხვები. რომ არ ქონდეთ ბავშვებს ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ დავბრუნდეთ აზრზე. ჩვენ აქ ვართ ადამიანები, რომელიც სკოლამდელი განათლების მოსახურების განუმჯობესების მიმართულებით მუშაობთ, აქ არიან მშობლები, აქ არიან სპეციალისტები და რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპროტესტებთ ძალადობას, ძალადობრივ მიდგომას, რა თქმა უნდა, ვეხმიანებით იმას, რომ ყველა უკანონოდ დაკავებული უნდა იყოს გათავისუფლებული. ჩვენთვის უპირველესად მნიშვნელოვანი არის ამ მარშის ფარგლებში ბავშვებისთვის ბრძოლა და ბავშვებისთვის ევროპული მომავალი, რომელიც დღეს შეფერხებულია. ჩვენი მოთხოვნებია პოლიტპატიმრების გათავისუფლდება და ახალი არჩევნები. მე ვარ სკოლამდელი განათლების სპეციალისტი. ჩვენ ვზრდით ბავშვებს არა იმისთვის, რომ აი ასეთი ქვეყანა დავახვედროთ და ძალიან მწყდება გული, რომ აი ისევ და ისევ მე ამ რუსთაველზე დავდივარ უკვე არ ვიცი 86 წლიდან. მე ღირსოს მინდა მოვესწრო ნორმალურ დალაგებულ ევროპულ საქართველოს. პროტესტის 23 დღესაც საქართველოს პარლამენტის წინ უამრავი ადამიანი არის გამოსული და თითქმის ყველა პროფესიის ადამიანი ყოველდღიურად მართავს მსვლელობას თბილისის ქუჩებში და დღის ბოლოს ისინი საქართველოს პარლამენტთან მოდიან. მთავარი რაც აერთიანებს ამ ადამიანებს არის ის, რომ გმობენ იმ ძალადობას, რომელსაც ადგილი ჰქონდა ზუსტად აქ მოედანზე და სავარაუდოდ სწორედ ამ ხალხის პროტესტის დამსახურება არის ის, რომ საქართველოს უკვე არაერთი დასანქცირებული მაღალ ჩინოსანი ყავს, თუმცა ამ ადამიანების მთავარ მოთხოვნად რჩება პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და ქვეყანაში ახალი არჩევნების ჩანიშვნა.